გამარჯობა ჩემო ერთგულო მაყურებლებო, მე ვარ ჯაბა გეიმერი და მე ახლა დღეს ვითამაშებ საბოეის. ძალიან მიყვარს ეს თამაში, ძირითადად ხანდახან თამაშობ. ძალიან დიდი დრო არ მრჩება მე სათამაშოდ და მაგიტომ ეხლა მე ცოტა ხმას დავუწევ, რომ ჩემი ხმა რო ისმოდეს. ძალიან მინდოდა ახლა მაინკრაფტის გადაღება, მაგრამ უფრო საბოეი ვარჩიე. აი ასე, ცოტა ხანში შევა და ჩვენ მალე დაგიბრუნდებით. არა, უფრო შევიდა. აი გავიწყოთ ახლა თამაში. როგორც ეს კაცი მიუძდებს და გადაგდიან. და არა უშვებს. მაგარი ხარ. ჰოპა. ძალიან მიყვარს ეს თამაში. დაიწეროთ ეს კაცი მომყავს და შემიძლია ვიდეოში მე სხვა რამეს ბევრი ფული გამოგება. ძალიან ბევრი რომ ვიდეო სხვა კაც უნდა. ძალიან მჭირდება რომ სხვადასხვა არხი ვიდეო და გთხოვთ რომ ძალიან ეცადეთ რომ დამილაიქოთ, რომ თუ მოგეწონათ დამილაიქეთ, კომენტარი დამიწერეთ ragatqmounda. ძალიან გამეხარდება კომენტარზე. და გამოიწერეთ ჩემი არხი. დავიწყოთ თავიდან ისევ. მაგნიტი ერთი რატო არ ხდეოი? თვიდა ამიხდა. ძალიან კარგი. ოპა. ეხლა ეს რა იყო? ვა თავის მოგვა. კაი, ანახოს თავიდან დავიწყოთ. ეხლა როდის იქნება სწრაფი? ჯერჯერობით ცოტია სწრაფად. კაი, დავიწყოთ. სწრაფად ზიბლის. აზობგერა და ავაწყებ ეს სიტყვა რა? რაღაცა მომივიდა. აი, ნახოთ რა მომივიდა. გაიხსენი. როგორ გავხსნა? როგორ გავხსნა კაცო ეს როგორ? გავხსენი. მოკლედ მე გავხსენი და მე მაქვს ახლა ამჟამად 400. მოკლედ ახლა მე გავხსნა, ახლა ვნახავ სხვა კაცუნებს, რაც უნდა ვიყიდო შემდეგ ვიდეოში. შემდეგ ვიდეოში ნახოთ ახლა რა გვეყოლება. არ შეიმჩნევთ, ჩემი ძმა მელაპარაკებოდა. ეს რა ძვირია, რა ძვირი. შემდეგ ოზის წინეს მახსენდება. შემდეგ ვიდეოში მე ამას ვიყიდი. 700 და მე მაქვს ამჟამად 4837 ლარი. კაი დავუშვებს. დავიწყოთ ერთი ხელი თამაშოთ. დავიდეთ. ეხლა განახეთ. მე მოდები ჩავყარე, ძალიან კარგი მოდები და მაინკრაფტს შევწვალა თასილამაზე. ეხლა უფრო ლამაზია ჩემი მაინკრაფტი. ძალიან და ამ ვიდეოს შემდეგ მე გადავიღებ მაინკრაფტს. ძალიან კარგი. რომ მაინკრაფტი მიყვარს. ზოგი ვიცი რომ მაინკრაფტი არ უყვარს, რატომ არ ვიცი. ანუ ვერ თამაშობს. ხნავად გაგიგიათ ჯეომაინერი. ძალიან მიყვარს ეს
მოთამაშე, ძალიან კარგია და იმედი მაქვს, რომ ძალიან ბევრ ვიდეოს დადებს. და რა მიყვარს. და მის მსგავსად მე ვერ ვიყავ კომპიუტერში და ragatqmounda ტელეფონის მერე კომპიუტერში გადავედი. მე კომპიუტერში უფრო კარგად ვთამაშებ Minecraft-ს. ძალიან მიყვარს. ოპა. ხაცმელი. რაღაცა თითქოს გავძელი. რატო გადავხდა? კაი არა შოს. ეს ხუთასოთი მაინც მეახტია. რას მთავაზობენ ვარსკვლავები და ცეცხლები. არ მინდა ძველია. ვაიმე. რანელა. აი დასესევით. ეს დროს უფრო აჩქარებს. ძალიან კარგია. მე დღეს ამით დაგემშვიდობები. იმედია ძალიან ხალისიანი ვიდეო იყო და ასე ხალისიანად გავატარებთ ყველაფერს. ყველა ვიდეოს ასე ხალისიანად დავდებთ. რა თქმა უნდა, არ დაგავიწყეთ დaalaiqet ჩემი ვიდეო თუ მოგწონს და დააკომენტაროთ რა არ მოგწონს ჩემ ვიდეოში, ან რა მოგწონს ჩემი ვიდეოში და ასე შემდეგ. გამოიწერეთ ჩემი არხი და მეც გავიხარებ და თქვენს გაგახარებთ. აბა ხედა, აბა ჰო.